როდის აახელ ქართველო თვალებს, როდის შეიგრძნობ სამშობლოს ტკივილს. გეხო მუთმივი შიში დუმილი, დრობა ერთურთის გახლეჩვა ერის. გვეღო აქამდის ვლანძღეთ ვაფურთხეთ, ვერ გავარკვიეთ მტყუან მართალი. განა როდემდის უნდა გაგრძელდეს, თავზე გვემხობა სისხლით ნაშენი. უკვე დრო დადგა ჩვენი დიდგორის. ახლა ჩვენ გვმართებს სამშობლოს დაცვა. მუდამ გახსოვდეს მტერი მტერია და ვერ გახდება ჩვენი სტუმარი. დიდმა ქაოსმა მოიცვა ყველა. შიშიც ბატონობს უიმედობის, უსიტყვოდ მივდევთ ვიღაცის მონას. რუსეთს მიყიდა შენი სახლ-კარი, ჩასაფრებულან ილიას მკვლელნი. მძაფრი სუნი დგას რუსული ჩექმის, ხელახლა კლავენ ილიას მართალს, რადგან არ იყო რუსეთს მლოცველი, რად ველოდებით სრულად დაინგრას ნაკოწი წები, სისხლით ნაშენი. ხმა მოიღეს სანამ დრო არი, ხვალ შეიძლება იყოს გვიანი. ახალგაზრდებში იდეას კლავენ, გმირებს იჩერენ, სვამენ ციხეში, ყველას ლანძღავენ თუკი ოდესმე. სიტყვა ბილწისა უთქვამს რუსეთის, აგერ მოკეტის კარიც ჩარაზეს. დიდი ბოქ ლომი ადევს რუსული. მტერს კარს უღებენ, ელარჯს უწელენ, მერი კიფრებით განან ხონჩებით. არადა ერთ დროს ნიჩბები გირთხეს, თანკი დგას რის ეს 20 ქართველი. შენომ ჩაგიკლეს ყველა იმედი, ამ ყველაფერშიც მიგიწვის წვლილი. განვითარებას მიეც გზა ფართო, თვალის ახელა ოხ როგორ გვიჭირს. გამოიღვიძე მძინარე ერო, დაე ყველაფერს ერქვა სახელი. შენში მებრძოლი გამოაღვიძე. უკვე დრო დადგა ერთად დადგომას.